პირდაპირეთ ერთ შევაგრძელებთ მუშაობას და ვაგრძელებთ თქვენთვის კარგი ინფორმაციების მოწოდებას და ძალიან გვხარია, როდესაც ასეთი დღეები გვაქვს ხოლმე. მინდა გამცნოთ, რომ გამოვლინდა TBC ბანკის ინტერნეტ და mobile ბანკის გათამაშების გამარჯვებული, რომელმაც არც მეტი არც ნაკლები მოიგო ბინა გუდაურში და ნიატა შელაშვილი უფრო ცლად მოგუყვება. იანვარს ზუსტად 20 საათზე TBC ბანკის ინტერნეტ და mobile ბანკის ფინალური გათამაშება გაიმართა. ძალიან გულმა ინტერნეტ და mobile ბანკის მომხმარებელმა დააგროვა დეკემბრის თვეში გათამაშების ბილეთები. ფინალურ გათამაშებაში მონაწილეობას TBC ბანკის ის მომხმარებლები იღებდნენ, რომლებმაც 2015 წლის 1 დეკემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით TBC ბანკის mobile ან ინტერნეტ ბანკით სხვადასხვა სახის ოპერაცია განახორციელეს. სულ დოლარაში 900,000 ბილეთი იყო. 10 იღბლიანი მომხმარებელი 1000 ლარიანი ფულადი პრიზი დაჯილდოვდა, ხოლო ყველაზე იღბლიანს სუპერპრიზი ბინა გუდაურში ერგო. ჩვენი იღბლიანი ბედნიერი გამარჯვებული, რომელმაც მოიგო ბინა გუდაურში, გახსნილ გიორგი ჩალიგავა. გიორგი, გილოცავთ, თქვენ მოიგეთ არაჩვეულებრივი პრიზი ბინა გუდაურში. გამარჯვებულის გამოვლენის შემდეგ გათამაშების წამყვანმა მას სუპერპრიზის მოგება ტელეფონით შეეტყო ბინა. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. TBC ბანკიდან გაწუხებთ ნინო ჩაჩანიძე. ბატონო გიორგი, თუ იღებდით ინტერნეტ და mobile ბანკის გათამაშებაში მონაწილეობას? გათამაშებაში კი, ბილეთები მიდროდებოდა. ბატონო გიორგი, თქვენთვის ეს წელი როგორ წარმოგედგინათ, როგორ დაიწყებოდა, რა სურვილები ჰქონდათ, რა სელოდით ამ წლისგან, რა სელით უფრო სწორედ? დაოჯახებას. დაოჯახებისთვის მთავარი ალბათ სტაბილური შემოსავალი და ბინა, ხო ესეა? ბატონო გიორგი, თქვენ მოიგეთ ბინა გუდაურში. მეორე დღეს კი გიორგი ჩალიგავა TBC ბანკის ოფისში დაიბარეს, სადაც კუთვნილი ბინის გასაღები გადაეცა. ნამდვილად არ ველოდებოდი. მოგლეთ, ხშირი მომხმარებელი ვარ TBC ბანკის ინტერნეტ ბანკის, ანუ და mobile ბანკის. დავაგროვე რამოდენიმე ბილეთი და ესე მოულოდნელად გავხდი გამარჯვებული. მადლობა TBC ბანკს. ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს სხვადასხვა აქციებით უფრო წავახალისოთ მათი ჩართვა ჩვენ აქციებში და საბანკო პროდუქტების მომსახურება და რაც ყველაზე მთავარია, ბანკი ცდილობს ჩვენი მომხმარებლების სურვილების და ოცნებების სასრულებას. ეს ფიქრობთ, რომ გიორგისთვის იქნება ახალი ცხოვრების, ახალი ოჯახით და ჯანსაღი ცხოვრების წესის კარგი დასაწყისი. საზეიმო დახვედრის შემდეგ გამარჯვებულს ბანკის იპოცენტრში ბინის 3D ვერსია აჩვენეს. იპოთეკური ცენტრი მომხმარებელს თავასობს ერთ სივრცეში ბინის შეძენის და სესხის აღების გამარტივებულ პროცედურას. იპოცენტრში მომხმარებელს შეუძლია მიიღოს ინფორმაცია ჩვენი პარტნიორი სამშენებლო კომპანიების 60-ზე მეტი მიმდინარე პროექტის შესახებ, შეარჩიოს მისთვის სასურველი უძრავი ქონება და ისარგებლოს იპოთეკური სესხით შერჩეული უძრავი ქონების შესაძენად. ცენტრში გვესტუმრა ჩვენი გამარჯვებული, რომელსაც ვაჩვენებთ გუდაურის პროექტიდან მისი ბინის რენდერი, ვულოცავს და უსწორებს წარმატებებს. TBC ბანკი მსგავსი ტიპის გათამაშებებს და მომხმარებლების წახალისებას მომავალშიც გეგმავს.